This arsenal. Police say they found guns, ammunition, knives, camouflage equipment and more. ნიუ-იორკის ერთ-ერთ სამანქანო გვირაბთან დღეს გაბზარული საქარეშუშის გამო შემოწმებისთვის გაჩერებულ ავტომანქანაში პოლიციამ იარაღის მთელი არსენალი აღმოაჩინა. დაკავებულმა მძღოლმა, რომელიც პენსილვანიის ერთ-ერთი სასროლი მოედნის მფლობელი აღმოჩნდა, განაცხადა, რომ ის თავის სამ მეგობართან ერთად Facebook-ში გაცნობილი 16 წლის ნიუ-იორკელი გოგონას ნარკომოვაჭრეებისგან გადასარჩენად მიემართებოდა. Ramsey, who owns a gun range in Pennsylvania, alluded to his plans to rescue the 16-year-old on Facebook. კალიფორნიის სამაშველო სამსახურებმა გუშინ ლოს-ანჯელესის მიმდებარედ გავრცელებული ხანძრის ლოკალიზება შეძლეს. LA-დან 40 კილომეტრში მდებარე სან-გაბრიელის მაღლობზე ხანძრის შეჩერება სამაშველო ავიაციის ჩართვის შემდეგ გახდა შესაძლებელი. I couldn't believe it, so I shut the door again and I opened it. When I opened it, it's there, so I instantly went to go tell my dad. 14 წლის ოკლაჰომელმა ბიჭმა სახლიდან გამოსვლისას 4.5 მეტრამდე სიგრძის პითონი აღმოაჩინა. Bring a gun and she go get the gun and I watch him and then I'll tell her. უზარმაზარი გველი ბიჭის მამამ საკუთარი იარაღით მოკლა. პოლიციის განცხადებით პითონი ოჯახის მიწაზე იმყოფებოდა და შესაბამისად მოკლული პითონიც მათ კუთვნილებას წარმოადგენს. It is the annual Dog Meat Festival in Yuling, but not all are celebrating. Animal campaigners and dog lovers from across the nation gathered in Yuling on Monday. ჩინეთის ქალაქ იუნლინში ცხოველების დამცველებმა ძაღლების ბაზრობაზე საპროტესტო აქცია გამართეს. იუნლინი ცნობილია თავისი ყოველწლიური ძაღლების ბაზრობით, რომლის დროსაც სპეციალურად მოწყობილ ადგილას ათასობით ძაღლს ხოცავენ მათი ხორცისგან სხვადასხვა კერძის მოსამზადებლად. მოსახლეობის აზრი ამ მოვლენასთან დაკავშირებით არაერთგვაროვანია. მოქალაქეების ნაწილი ფიქრობს, რომ ძაღლის კერძების მომზადება ადგილობრივი ტრადიციაა, რომელზეც უარის თქმა გაუმართლებელი იქნებოდა. Russia Today-მ გაავრცელა გუშინ გადაღებული მასალა, რომელიც ასახავს რაქას პროვინციაში სირიის სამთავრობო ძალების სარაკეტო შეტევას ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოს პოზიციების წინააღმდეგ. ქალაქი რაქა ისლამური სახელმწიფოს დედაქალაქად ითვლება და მისი სამხრეთით 60 კილომეტრში მძიმე ბრძოლები მიმდინარეობს.